რას ფიქრობს ის შენზე, როცა ჩუმად არის და არ გამოდის კავშირზე, აი მაგ დროს რას ფიქრობს შენზე, როცა არის ჩუმად? რას ფიქრობს შენზე? ნუ რას ფიქრობს შენზე, რომ შეიძლება იმასაც, რომ აი ნამდვილად უყვარხართ, მაგრამ შეიძლება დაბრუნება უნდა, მაგრამ შენზე რას ფიქრობს, რომ აი თქვენი გაშვება შეუძლებელია მისთვის რა, ნამდვილად, იმიტომ რომ აქ დიდი გრძნობაა, ნამდვილად, და რას ფიქრობს კიდე, თუ მაგენ არ იმოქმედებს კიდე და თუ ასე იჯდება, თქვენ შეიძლება ვაფშე მიატოვოთ, მაგრამ აქ რას ფიქრობს და ნამდვილად ფიქრობს თქვენთან ცხოვრებაზე, თანაცხოვრებაზე, ფიქრობს ეს ადამიანი, უნდა თქვენთან ურთიერთობის გაგრძელება, ეს არის უეჭველი, იმიტომ რომ აქ ადამიანი, ნახეთ აი რა ინდები, ეს ადამიანი ფიქრობს იმაზე, როგორ გამოვჩნდი მის ცხოვრებაში რა, აი უეცრად, იმიტომ რომ აქ დიდი ხანი შეიძლება იყო რაღაცა ესეთი პაუზა და არაფერს არ აკეთებდა ეს ადამიანი, მაგრამ რას ფიქრობს, როცა ჩუმად არის, როგორ რანაირად დავბრუნდე.